სალაპარაკო თემა ვარ, ღრმა კონტრასტების ბგერა ვარ, ხან ეპოქა და ერა ვარ, ხანაც ვაფრენ და ვერა ვარ. წიწილას მოძმე მელა ვარ, ღმერთის რუპორი ენა ვარ, თან დემონური წერა ვარ, საზრისის გამოფენა ვარ, მელნის ფურცელზე დენა ვარ, სიტყვის მხატვრული ჟღერა ვარ, უბრალოდ რაც ვარ, ესა ვარ, სალაპარაკო თემა ვარ. თვარევ, მეც ეკვე ვალსი, ვინ ამყავს შენი ფასი? მოდი, მომხვიე ხელი და გავიხსენოთ ძველი მოგონებათა წყება, სანამდე დაიწყება დილის მნათობის ხანა, მას ვერ აქვს შენის თანა იდუმალების ფრქვევა, ვერც ვნებიანი ქცევა. ერთადერთი ხარ ჩემი ცხოვრების გადამრჩენი, ვინ ამყავს შენი ფასი? თვარევ, მეც ეკვე ვალსი. ფუნჯით მღერის ჩრდილთა გრძნობის მელოდიებს ამადეო, წინ გაუსრო საუკუნეს, თვალი ურჩევს მომენტეო. გადაცმულ დემონთა სითხეც უხმობს, შევთვრეთ ღამემდეო, და ეშმაკთა ულმობელი მწარე ნების ხდება ტყვეო. და უფასებლობის გამო უფალს შესთხოვს დამინდეო, უფალი კი ნაზად კრთალად ეუბნება. იცი მეო, შენს ამ ქვეყნად მოვლენისთვის ცას ვარსკვლავი მოვწყვიტეო, ისევ ის სჯობს ცაზე გიხმო, საუკუნოდ განათდეო. სისხლია ირგვლივ მიმოსხმული, ხმაისმის ქორის, იქვე ჩურჩულებს წმინდა ბგერა სამ ჯვართა შორის. შენ შეიწყალე უმეცრება, წარმოსთქვა იქ მან, რამე თუ მათხო მარიციან ღმერთო, რას იქმნან? ეს თქვა და უფალს მიაბარა სული. სამი დღით, 40 დღეში კი 1000 წლეულს წმინდა თარიღით. მაგრამ მანამდე დედის ცრემლი დაივსო უკვე. მოურიდებლად აწითლებდა ცრემლს სისხლის გუბე. რასინაზეა, როგორ შვენისევდა მარიამს, იქვე მტრედები ასრულებენ ცრემლის არიას, და მშვენიერი ზეცაც იმ დროს გამხდარა ავად, წვიმა იფრქვევა, ალბათ ღმერთი ტიროდა თავად. მაგრამ აქ იყო ერთი კადრი, რაც მზეს უსწრებდა და ვის ეგონა, რომ შედევრებს გადაუსწრებდა. მოჩანდა
დედა ხვთვის მშობელი, დუმარეთ ჯდომი, კალთაში ჰყავდა მაცხოვარი, თავს ეკალ მდგომი, ცრემლები მისი ქრისტეს სახეს ეწვეთებოდა, გული კი ნაზად კეთილ ნებას ევედრებოდა, რომ ხალხის სულში ანათებდეს დღენი მზიანი და სიყვარულში არსებობდეს ადამიანი. საით წავიდე უფალო, დაბნეული ვარ ძალიან, იქ მისვლა მინდა სადაცა სათნუნი მრავლად არიან, გულში ჩავიკრა სამყარო ტკბილი და თბილი ალერსით, ფსურს მაგრამ ჩემი სურვილი სხვებს მცირე დითაც არ ესმით, როგორ მოვიქცე მითხარი დრო რომ სიკეთეს აფრქვევდეს, გარშემო მყოფთა გული კი სახელსა შენსა აქებდეს. შენთან მოვდივარ უფალო, მოწაფე შენი ცოდვილი, გზა უკეთესი ვერ მნახე, დედამიწა მაქვს მოვლელი.